ნაციონალური მოძრაობა ხვალთელავში საპრეზიდენტო პრაიმერიზის მესამე ტურს გამართავს, რომელშიც მონაწილეობას კახეთისა და ქვემო ქართლის მოსახლეობა მიიღებს. ამასთანავე 15 ივლისამდე ონლაინ ხმის მიცემისათვის მიმდინარეობს დელეგატების დარეგისტრირებაც. ერთი დღით გადმოიწია შემაჯამებელი პრაიმერიზის თარიღმაც, რომელიც თბილისში 28 ივლისს უნდა გამართულიყო, მაგრამ ამჯერად ის 27-ში გაიმართება. ნაციონალებმა საპრეზიდენტო პრაიმერიზი უკვე გამართეს ქუთაისსა და გორში, მასში მონაწილე 4 კანდიდატს შორის ორი ტური შეჯამებით დავით ბაქრაძე ლიდერობს. ძალიან საინტერესო დებატები იქნება, იმიტომ რომ ხვალინდელი დღე ეხება ადამიანის უფლებებს და მარცხენს რიგს, ასევე რეგიონალურ განვითარების საკითხებს, მაგრამ ალბათ მნიშვნელოვანი იქნება თითოეული კანდიდატის მოსაზრება მოისმინოთ ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით. პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს თბილისში ნაციონალური მოძრაობის დელეგატების არჩევა. არჩევის პროცესი ძალიან სერიოზული დიდი აქტიობა არის ჩვენს რაიონულ ოფისებში, საკმაოდ ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი, რომ გახდეს დელეგატი სწორედ აი ამ არჩევნების პროცესში და შესაბამისად ჩვენ ამასაც ვაგზელებთ.